Որոնդիտ պիրտապիրը թրշիրը ծին մաս նիշնովսրոմ գադացեմ աշու ոտղը կութայիշի գրծել դեպար, ոգործ գիտխարի թտխեյս ալեն կարգի գոգոնով իմ խավսկոս տումրած, նամ դուլած շավոսրուլ է չէ միտապիրըպա, դա մոգեց Երդմանետիս սիղարուզ է, դետամից սիղարուզ է, դա գվելապերի իրատ չվեն սիրգրիվարի դար իստույսը ծամծուխարով դրու արգրջ է բախոլմ է։ Մոգայց, չեմ իստ ումարի գաղխավոտ խանգզլվի շեսունըբի շեմտքոմ, ավուզի շեմտքոմ, սալում Հոգոր խարել են է։ Կարգտ։ Իր ոլատխար չամ ստոտի աշի։ Դիախ։ Սոգոտատ պիր ոլիս հատ ալվիսիո գամուծ տիլ է պատ, կոն թույս։ Դիախ։ Իմը դի ար ներվի ուլով, խո։ Սա արի ներվի ուլով, ես արդի դա սխոմ ռավալիու ավսխած բեորի գադացեմեց մող ուպադամ, շեսոց ու էրտխեսով տավոտաց գաղթեց ամխոնինք, աց մարիցիս ռայիքնև Մախսոս բոլո վիզիտ իստրոսաց մցենարեպի սիղարուզով սալբրով դիտակ, արգիարով տքոնչի արից լեպա խոլմի է, միլիոնի պրոբլեմիս մի ուղետավա դարապերի ամգոտխիտ։ Մի վեսամ է պիպիրով եկշի մապուրատոս, ոլա սուսուրեպ ձալիանք արգ դղես, ռոգործ դղես, ասեր եմ ոմալաշից, ոլա դղիկոս դատվերթուլի սասի ամումնոտ, ռոգործ դետամից ալեպ շերեպերևա իս է։ Արգի, լա շերեպերևա դետամից ալեպ սամած է ուպրով դետ ալուրատ վիսա ուպրեպ, Կադասարովի է, դա սալում ես շեսախև ռոգոր գարի գերոմ իտխրել, ատում գադաց խոյտես ու գադադրում միսուլի գավի ուպրոմ էտ իգագեցնում ծենարևիս շեսախև։ Իրվալիքշի դիտ մատլբամին դա սալում ես գադավուխատորով, ամդենի բավիտան մի ամում Դա դետիկոն սուրլ է չեմ թոյի թաղմաչինա սալոմ է վեիսբուկչի, դա դիտխեն սատերն է դա թվաղորդը, շեմ տեք մեծ ծամեղանա սալոմ։ Հասագեպի, անում դեիդամ գիտխրը դատքոն, էգրավ է դա ինտ արեստի թու, բրալոտում շոպլիս Մոգարդ, իս ռոմ խոլությույս կատակ է պուկ մեր ամդենից ալի գիցնով, որ դետամից է ունդագույ խարդես, ոտխպեխամ է գոպրեպի ունդագույ խարդես, ծենարեպի ունդագույ խարդես, այս վիցի, մագրամ, այս ոկատ այս կակոտ բավշովթան ուրդի էրթով զոգադատի դա սուլ հաղացնայիրը դանում չեմի առասակ մարսի մոնդոմ է բայիկո ալբատոր եմ շույնի ուրադ գոնդը։ Հատոմ ոյին դոմ է մաշին ախլաս է ձալի է, թուք է սամիցրիս գանմոլով աշի իսե արկ Իսև դա իսև ռոգործ խովելությույս ունդա աղունիշնով, որոմ այդ ծուդի պակտ էվից դա ծուդի ամբեպից իրկուլ եմ, չեմ ձէ մոգմենտև սխանայիրատ, անում մին դա վեծ է, որ աղաց իսետի, ռած գամոմի խոնս չիխիտան, գամոմի խոնս Դա սիպերատ է մինդար, չեմ սխորեպ աշի գորաս հաչեից լեպա մետի դա ամաշի մի խմարիվա իսակմ էվի, ռած մսի ամոմն էր սրովակ էտ։ Կադասարովի է, դա բավշուտան կոմունիկացի էր աղաց դամատապիտի ախալի է, խով։ Կոնդոր աղաց շիշիս պակտորիրում շիսաց լու արգամսուլի գոյիս է թիրո գորից իկնել բոդա, պիրոպիտ այդ բավուշապի վերմիկի գեպ դնն մատան կոմունիկացի էր թոլի իկնել բոդա, այ էլ են ես մագալիցավ իրվել մա կակպետին էպ մա ուպ այս է չայի արիսրում, մեր դավրծմունդի ուպրով թույչեպա զեպացամի մախլդա, ռոմ մեսաջ իրով առամսակ մեշիկ, արգատ գամոմի ուադա ուպրով մետ իդամետի ունդա կավակ է թոտա, իս մին դավուտքո Հաղուծ մոտի մաշրում, ձալիանք արգի թալբամոտիս։
ანუ ბავშვები არიან ფერადები, თუნდაც როგორც ელენეს თმა, ხო? მაგრამ მაინც განსხვავებულები. ალბათ საერთო ღირებულებების ირგვლივ ვართ. ელენა, პირველი გაკვეთილი, ანუ როგორ ხდება ეს თქვენთან მითხარი სალომე? ერთხელ მოდის, შეიძლება კვლავ მოვიდეს გაკვეთილზე, თუ როგორი პრინციპი გაქვთ ამ დროისთვის? საერთოდ ერთჯერადია ეს გაკვეთილი, იმიტომ რომ ეხლა ვთქვით უკვე, რომ ბავშვები არიან განსხვავებულები ყველა ხასიათებით, შეიძლება ზოგ ბავშვი მაგალითად მალე ბეზრდება. ზოგიერთი ბავშვი არის მაგალითად ისე უყვარს ეს ხატვა და ეს მცენარეები და ბუნება ზოგადად 4ჯერ და 5ჯერ მოვიდნენ უკვე რამდენიმე ბავშვი და საერთოდ არ იგრძნობა ის რომ უკვე იყო გაკვეთილზე და იგივეს აკეთებს. ანუ მაინც დიდი ენთუზიაზმით არის ჩართული და ბედნიერი სახით იგივე პროცესს, იგივე აქტივობას აკეთებს და რაღაც სიახლეებსაც ანუ ვამჩნევ რომ თვითონ თავისით რა ვიცი ხა ეს აი მაგალითად იცის რომ როდის დამოხატოს ქოთანი, ქოთნის მოხატვის შემდეგ რა ელოდება, ანუ მიწას ვაზავებთ შემდეგ მცენარეს ვრგავთ, ეს მცენარეები უნდა არჩიოს და ანუ ყველა გაკვეთილი, ანუ შეშიზხოლცებული აქვს რა ბავშვებს და მიხარია ეს რომ ასე კარგად დაიმახსოვროს. მე წიგნის კითხვის წუთებიც გვაქვს. და მოკლედ რა ვიცი, არ ვიცენთ რა. გადასარევია. ელენა, მოდი მითხარი აბა. როგორია თქვენთვის ეს საგაკვეთილო პროცესი? გაკვეთილი ცოტა სიმკაცრესთან ასოცირდება ხოლმე და მე მეეჭვება ხას ქალბატონი სალომე მკაცრე იყოს ამ კუთხით, ხო? მითხარი აბა, რა აქტივები განახორციელებ დაახლოებით 1 საათის განმავლობაში და ზოგადად თუ რა ხდება გაკვეთილზე, რამოდენიმე ფოტო შეგვიძლია ვიხილოთ Google-ს თუ ჩემი ხმა ისმის, ფოტოებსაც ვიხილოთ. მითხარი აბა, როგორია საგაკვეთილო პროცესი? როგორია და ანუ როდესაც მივდივართ ბავშვები, იქ ვხატავთ ქოთნებს, ქოთნები უნდა ავირჩიოთ, რომელიც მოგესურება, ფერებსაც ასევე გვაძლევენ ამოვირჩიოთ და მოვხატავთ. მოხატვის შემდეგ გავდივართ გარეთ და მიწას ვაზავებთ ერთმანეთში, შემდეგ კი ყავს ვურგავთ. ანუ ასეთი გამოცდილება ქონდა ადრე ელენა? თუ ეს პირველად მოხატე, პირველად ქონდა ანუ უშუალოდ? გაქვს სახშიც. აჰა, გიყვარს ხატვა ზოგადად? ძალიან კარგი, ნუ გამოგვადგა. და ყოველთან მოპყვება და ასეთ რაღაცები პირველად. და კარგად გაართვი თავი, როგორ ფიქრობ ხა ვიძა სალომე შეგაფასებს? გონი. გონი კი. მოგწონს ეს 1 საათი, ანუ ეს რა, რას გასწავლის როგორ ფიქრობ? მე ყოველთან მოპყრობას გვასწავლის და ძალიან კარგი არის გაკვეთილი ყველასთვის. და ანუ ყველა მშობელს ვეტყვი რომ ერთხელ მაინც მიიყვანოს სალომესთან თავისი ბავშვი. სალომე, რამდენად ამაღელებელია ხო თქვენთვის და ბედნიერება ამ ყველაფრის მოსმენა როგორ ფიქრობთ? ძალიან ნუ ამაზე დადებითი დადებითად აი ამაზე მეტად დადებითად დაიმუხტოს ადამიანი ალბათ არ არსებობს. ჯერ აქვთ საოცარი სამყარო ბავშვებს, თანაც ჩვენი ანუ პირველესი მიზანი და ანუ პირობა ის არის რომ ბავშვი იყოს თავისუფალი ჩვენთან ყველანაირად აბსოლუტურად შეუზღუდავად და არც ფერები რომელიც მოსწონთ როგორც უნდა ისე ხატავს. და ძირითადად რა უნდათ ხოლმე ბავშვებს? მაგალითად ელენეს რა უნდა როგორ ფიქრობ? გაზე ამახვილებს ხოლმე ყურადღებას. ელენეს მიხარია რომ უყვარს ცხოველები და 4 ფეხა მეგობრები ჩემსავით. და ეს აი მომავალში რაღაცებს გეგმავ კიდე სხვანაირად, ანუ ჯგუფები, ანუ ბავშვების ხასიათების მიხედვით და უკვე დავაჯგუფო, იმიტომ რომ ბევრი მიცნობს აი როგორ ცხოველების მოყვარული და როგორც აი მე მყავს სამი ძაღლი და ბუბი სახლში, ხო, რომ მოდიან ბავშვები, მე ვისაც იგვენაირი გრძნობები აქვს 4 ფეხა მეგობრების მიმართ, მეუბნებიან სად არიან ძაღლები, რატომ არ არიან? და ძაღლებს კიდე იმიტომ ვერ ვიშვებ, რომ ეხლა ყველა ბავშვი არ არის ან კეთილგანწყობილი, ზოგს ეშინია და მე იჩაგრებიან ის ბავშვები, ვისაც უყვარს ცხოველები და ჩვენ და საბედნიეროდ აი ძალიან ბევრს უყვარს, ძალიან ბევრ ბავშვს სად არიან ცუგები, მიკითხავენ. ელენა, თქვენს დაგჩაგრათ სალომემ და ვერ მოახერხა ცუგების გაცნობა? ვერ შეუსრულეთ. დე, და ვერ მოასწარით. გადასანანია, მაგრამ ალბათ დაბრუნდები ხო, კვლავ გაკვეთილზე და მომავალში გაიცნობ. კიდევ ბევრჯერ მინდა სალომესთან მისვლა, ძალიან კარგი გაკვეთილები არის. სალომე, დედამიწა უნდა გვიყვარდესო და იქვე გუშინ სოციალურ ქსელში წერდი რომ უსმინეთო ბუნების ხმასო, დ ვიტამინი მიიღეთო, მცენარეები გაახარეთო და რაღაც თქვენებული ფორმულა გაქვთ ხო შექმნილი?
ای نمیدیلت اسم قرار ایس ادوارت خوید قوی رات محوسیبس رات اپسولت را دایم چمیم گونه بیدن پند او سیم سوداو راس رات خده با سرطات مالا مرد اچوینتا سم قرارشی تن میتونید از رتسا ایموچی اوری خرد دامیانی زن مکمیده بشین شن تویز قوالی چودی پاکت ایراد مختبه دایی سره ارتخه مختبه دا راویت تیت پیت خیار چارو چی راقا چودی ارگایی گودا وری ایتر گونه بیدم می مابسی سید سم قرار شکمونی سادت نو قولا پری میدی چودی پیکری نو مایتر چه بای خلان ساید آوا دا اسمگرام مجلی ایرف سید قولا پری دا سیناره تن ارتیر تبا، خوالب تن ارتیر تبا، ایخلا که دمیز اله بیز که اپیله بی خوب قولا پری ها چه میتوسته؟ نمدنی خانی هست دمیز اله بیز که اپیله بیز که اپیله بیز که اپیله آوری تویس هاریست دمیز اله بیز که اپیله بیز که اصر مزداد سمیتی باوشو میگه توک ایس مخلاد کوتا ایسیس ماشتا بیت دادیان کنتان باوشا بیتو بیرا بیتا چهید لبا کالاکیدن چهام ویدس گیت یا سنتون داد رایونی دانم یک نه اون دکی خمر خر سوگر آره آره نه ایداد یک نه نخلو رایونه بیدن نوری آرچری یک نه چرچر رو میداد یک پرو میداد به اولی گاویت نوسال بود تا میدی گذاشته رو میشه الانم گذاشتم میشارم مخاط ام شنبه گم درگن سیناره ان التانات اول بیت گایت سانی خو البته هم کوت خیت نم دنن تا این داره سوال ات هم تن موزر شاید لب گایت داده شنبه گم ساکت هستم میگو باریز که شاید لب گفت است خو دیگه گایت سانی اون مو آخر خدا میگو بر با ایس کارگات فرار رو کرد میمیده تا ایتی که قتلی آری خو سعی ماری سی ایده برم جرم نو شاید لب گایت نگیده گذاشته رو یه خواته شد سالومه زرین کارگات کساست خو دیگه خیلی قرص کسالات هست میار ویچی تیتون مره مین دویست سالم سالم اپ ایره پرو کسالوه کارگوات شید انا دیدم از اله بیز کارگوات تیلب شید از خواهد تشورت از با ایرویلی پتو مسال رو دایدو انا اوری کارگوات تیلیس مارکلا چانی پتو بیدن چانس را راز خطه با چوین تند راست تان بو بشم دک باوشو بی چوین زراز ساو برو بین دمارایی قده باد چون تنگات آره بولی است و تهیده دیده بس گاوش داد سرویلی رام چون توی سب جاگت کاغ اتی از تراپی اولی شکوه داره رامویی فکری اخلا سکت امبریتان که گاوش چه مس سامپاروس دیده بس دیده ببینید چون توی سب آنها چونی باش نه تن چنی لی بهوریا چون سرگلی دیده آدرا دیده بی ایتالیا بهوری ای این دنشت قبیله با میوه غیرم ای الیمنت آرولی هر گونه داره پری تون دست مک کات میس مخاطم و گونه دست من چه مویده داوس کرد تا ایست ساعتی که وارد آرد مکسم قراره زیب ساق این جاو تا این الیمنت آر رقت سب و گونه دست رقت چون توی سات کار اتیت تنها تر چه میاسد از خالق ولای ساتی پریودی کار کاری لیتا سادی خواهش نیستی شورس ها تو میخورا بیمست کن تنور سلام را تو اونجا خواهدی چلی این شورس گایت تا گوه کلدن و این درست خود داتی هنچ لبشی و ایخاو گوه گرزنو بینه و دیخ ایز تان اکلیسی و رایت بابشو باشار کن داو دا راویت میز قلن ایرا تو ستیلو پرام سکت امیدن اگر داو مخدا و زمان بروی اگر دیدن او پرامیتا تخل ساک میکنه با هم خیستان موشاو با سام قاول بیستم زده باز پیکرات از سر کت نبیش میخواد وای کنه با ایسه داد تا ایروش طولی کت نبی گوا کوپرو کام سخول به بیتر ایسه دیده بیستویس که دلیس اکسسوره بی تبش بیس میخواد تا ایسه ترقت سر بگو کجا پیکر بودیات قلا نیده دانو مخت از داده بیتر دادم آنو یک گوا قلا به سخ از ات ارد دادم ایت اله بی دیدی کام ات اله بیتا خال بدن باوشات درچنیلی دیدی دادم ایت اله باوشات درچنیلی خودش از کامنتار افشت سالی اخشیه باشد درچنین دیدن و دید آدمی از آرمیگه. آنو راحت آرمینا بیم که ادرت با خوان سات خلدا با. ایم که ادرت با. تن دیدم ایت اله بیم که زن منیشونه بیت خدای با و که تو ایم زد در آویت سب جرم کامو چه با خوام میدم میرم چاو زد سادی بش زن میخاری را راحت تو کد هوریک بری سینندل سعی میکنن هاتس تاتسریل چه مزه رومریت سر آویت زن
ყველაფერს მათანადათ ვაკეთებ, მე სათითაოდ აკეთებ ბავშვები ამას, როგორ უნდა ჩარგონ, მე ვსაუბრობ იმ სცენარზე, რომელიც აირჩიეს, როგორ უნდა მოვლა მათი და ყველას აი არ ძალიან ბევრჯერ ვუმეორებ, რომ ამაც უნდა იზრუნონ, ეს არ არის გასართობი, ანუ ბევრი წყალის დაასხმა და თამაში არა, ეს არის ცოცხალი ორგანიზმი, რომელსაც უნდა ვიზრუნოთ და ყველას მოგთხოვთ ფოტოებს, როგორ ზრუნავთ. და რა ვიცი, არც ერთი არ არის მოკლედ იმ ყველა მეთანხმება, რომ ასე უნდა იყოს. Елена, თავად უფრთხილდები თუ უდიარად ეკცევი სცენარეს, რომელიც მოათავსებ თქვენ. უფრთხილდები. და ეს ფოტო მткиცებულება უკვე მიიღო სალომემ თუ სიტყვაზენდობის ამბებია. შეგამოწმა ფოტო. არა, გვაქვს ფოტო მткиცებულება? ჯერჯერობით არა. და როგორ აპირებ ხა? მაპატია სექტემბრიდან.
გაკვეთილებს შეუთავსო სკოლას სალომე? ყოველთვის გამონახავ ხო დროს? დიახ, ანუ სალომესთან მისასვლელად ნებისმიერ დროს. ხაი და სალომე რა ხდება აქ? კი, აი ეხა ბოლოს აქვს გადადებს. ძალიან მიხარია. ბოლო გაკვეთილზეც ახლა ერთმა ბიჭმა გითხრა, რომ ეს ასეთ სკოლა უწევდა ამას. და ასეთ გაკვეთილებზე ყოველდღე ვივლიო. არავარ წინააღმდეგიო. ძალიან კაი სკოლა ეს. სკოლაში რა ასეთი გაკვეთილები იყოს? აი მაგალითად რა მოგწონს სკოლაში და რა არ მოგწონს? რა შეცვლიდი საგაკვეთილო პროცესში? საგაკვეთილო პროცესში მასწავლებლის მხრიდან არაფერს. აბა, მაშინ რა მხრიდან არის შესაძლებელი? ჩემი კლასელების მხრიდან. რატო? რომ არ იხმაურონ და სხვებს არ შეუშალონ ხელი. აჰა, ანუ წასე იგი გიხიბლავს ამ კუთხით სალომესთან? სალომესთან დიდად არა, ანუ სალომესთან არა, მე ჩემს ყველაზე მოხდა. არა, გასაგებია, იქ თუ ხმაურობენ, ანუ სალომესთან კარგი ატმოსფერო აქვს. სალომესთან ჰარმონიულია, გადასარევია. თან მუსიკას უსმენთ, როდესაც ხატავთ. აჰა. ირგულივ ბევრი ყვავილები არის, იქ როდესაც გამთავრებთ ხოლმე, მე მაგალითად როცა დავამთავრე ქოთნის მოხატვა, მაშინ დავიწყე დათვალიერება, უკვე ძალიან მაინტერესებდა რა ყვავილებიც იყო. მოგეწონა ეს გარემო? დიახ. რატომ უნდა გავფრთხილია ბაგარემოს დედამიწას ოთხფეხა მეგობრებს? როგორ გაქვს გათავისებული ეს ყველაფერი? იმიტომ რომ ეს აქ ჩვენც ვცხოვრობთ, ისინი ოთხფეხა მეგობრები, ისინი ცხოვრულები არიან, მათაც ხომ უნდათ მოვლა. როგორც ასევე ბუნებასაც არ უნდა დავაბინძუროთ, რადგან ჩვენ ვცხოვრობთ აქ და ჩვენ თავსვე უჭებთ გარემოს, ასე გამო. ძალიან საყვარელი ხარ. ძალიან. სალომე. ანუ ნელ-ნელა რო შევჯერდეთ სამომავლო გეგმები, მაინტერესებს და მე გუშინ წავიკითხე ასევე სოციალურ ქსელში, რომ ცუგებისთვის შეუგროვებიათ რაღაც გარკვეული თანხა. როგორ მოხდა ამ თანხის შეგროვება? სხვათაშორის ეს ცოტა გვიან დავიწყეთ. და გამოიწვია იმ ფაქტმა ზოგადად, რომ ანუ რაც ხდება რა დამოკიდებულება ზოგადად მოსახლეობის მხრიდან, მაინც სამწუხაროდ არის აგრესიული ქუჩის ცუგების მიმართ, რომლებიც ალბათ, რა ვიცი, არაფერს არ გუშავენ პირიქით. ჩვენ დაუშავეთ, ჩვენ დავსვით ქუჩაში, ჩვენ გავწერეთ, რომ ესე ქუჩაში იწანწალონ. და რა თქმა უნდა, ახლა ყველამ უნდა იყოს ამაზე პასუხისგებლობა. რა თქმა უნდა, მე არ დამისვამს, მაგრამ სხვა მხო გააკეთა. და მაგრამ თუ გამოყვებოთ ამ თანხით, თუ რა რაშია თქვენი გეგმები? კი, კი, ანუ ეს რატომ ჩავიფიქრე ეს და აი ბავშვებმა უნდა ისწავლონ, ანუ ამ ყულაბათ, იმიტომ რომ ეს ყულაბა უყვართ. აი რო შემოდიან ბავშვები, ან ლარიანი, 20 თეთრიანი, 2 ლარიანი უჭერავთ ხელში, უკვე იქ უნდა ჩააგდონ, ეს იციან. მე რომ დამავიწყდეს, ისინი არ მავიწყებენ ამ ყულაბას და ეს უკვე ჩემი აზრით გამართლა რა ამ აქტივობამაც. უკვე დავაპირებ ცუგები თუ კიდევ ვაპირებ თუ დავაგროვოთ რაღაც კონკრეტული თანხა. ანუ ამ კვირაში ვაპირებ და რომელ ბავშვს გაუჩდება სურვილი, ბავშვებთან ერთად მინდა რომ გავიდე ქუჩაში, ვიყიდოთ საკვები და დავაპუროთ, წყალი დავდგათ. ელენა მგონი გაგიჩნდა ხო სურვილი? დიახ, ხო ცდილობთ. გადასარევი. და ჩემი აზრით ეს შეცვლის რაღაცა დღევანდელ მდგომარეობას. თუმცა მინდა ვთქვა, რომ ბავშვებში უფრო მეტად კეთილ გონი რულად აზროვნებენ ამ ცუგების მიმართ, ამოფეხა და დაუცველების მიმართ ზოგადად, ანუ მშობლებზე მეტად უფრო კეთილები არიან ბავშვები. რა ვიცი, ახლა ცოტა მიჭირს ამის აღიარება, მაგრამ ძალიან გათავისებული აქვთ რა ეს. კარგი. თქვენი აზრით დედამიწელები რამდენი დედამიწელი უნდა გახდეს ახლა? როგორია თქვენი გეგმა სექტემბრიდან? ყველა ბავშვი ერთხელ მაინც უნდა მოვიდეს ჩვენთან. თან მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ის ბავშვებიც ჩავრთო ჩემ საქმეში და როცა ეს საქმიანობა დავიწყე, პირველად ყავდნენ ბავშვთა ცენტრიდან ბავშვები და სრულიად უსასყიდლოდ მიიღენ ჩემგან სიყვარული. და მომავალშიც ვაპირებ, რომ ეს ბავშვები, რომლებიც ამ ჩაკეტეს სივრცეში არიან ასე თუ ისე მაინც, მოვიდნენ და მაშინ აი მარტო ბავშვთა ცენტრის ბავშვები მყავდა და ეხა მინდა უკვე, რომ სხვა ბავშვებთან ერთად დავგეგმო გაკვეთილებაზე და გავაცნო თავიანთი თანატოლები და რა ვიცი, ბედნიერი დღე იყო იმ დღეს, აი იმდენად, აი დამტვირთეს მართლაც დადებითად, ერთ-ერთი გამორჩეული გაკვეთილი იყო ჩემთვის და მომავალში საუცილებლად არ გავუშვებ შანს ხელიდან, რომ გავაბედნიერო ეგ ბავშვები. ძალიან კარგია. როგორც ყოველთვის,
მადლობა ამ კარგი ამბისთვის, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ გააგრძელებ და ელენე, როგორი აზრებ მაინც დედამიწელობას? ამდენი დედამიწელი ქსოვს და ზოგადად მეგობრებში, ოჯახის წევრებში, თანატოლებში თუ ამბობ ხოლმე და თუ ხადაგებ, რომ უნდა მოუაროთ დედამიწას, უნდა გავფრთხილდეთ მცენარეებს, ანუ ამ სიყვარულს თუ გადასცემ სხვებს? დიახ, ვცდილობ, რომ სხვასაც გადავცემ, იმიტომ რომ მინახე ადამიანები, რომლებიც არ უვლიან გარემოს და აბინწურებენ მას. აძლევ ხოლმე შენიშვნას? დიახ. და როგორია მათი პასუხი? ან თქვენზე უფროსისთვის თუ მიგითითებიათ, რომ ეს ასე არ უნდა გააკეთო, ეს მაინტერესებს. არა, ჩემი უფროსები ჯერ არ დამინახიან, რომ გაიკეთებინათ ასეთ, მაგრამ ჩემი თანატოლები ყოფილან, მაგალითად ჩემი კლასელები და მერე წასვლან და აუყიათ ის ნეკავი, რაც დაყარეს. ძალიან კარგი, ალბათ ეს არის ხო, სალომე? ჩანა ფიქრი, რომელიც ორ თვეში ძალიან კარგი შედეგია. ჩვენთანაც იგივე ხდება, ხო? სუამბობთ, იქ გვაქვს ნაგვისურნა, ძალიან პატარა ფეხები ვერაცნობიერებენ და ეგრევე. აი ძალიან სიყვარულით დავტკსავთ, აიღებენ, ერთად მივდივართ და ნაგვისურნა შევაგდებთ. ნებისმიერ ამის ან ფურცელი იქნება ის თუ რაღაცა ისეთი, რომელიც მალე შეიძლება. ანუ იყო დედამიწელი, არ ნიშნავს რომ მოხატო მხოლოდ ქოთანი, ხო? დიახ, ან ბინა. იყო დედამიწელი რას ნიშნავს? მოდი შევაჯეროთ, აბა როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ? აი იყო დედამიწერი ნიშნავს იმას, რომ შეიყვარო დედამიწა, იმიტომ რომ დედამიწა არის ყველასი, არის ჩვენი სახლი და უნდა ვიზრუნოთ მასზე, გარემო უნდა დავაბინძუროთ, ცხოველები უნდა გვეყარდეს. ყველა ვეგეტარიანი შეიძლება ვერ გახდეს, მაგრამ მაინც უნდა შევიყვაროთ. რავი, მე მაგალითად როგორც ადამიანი ისე მიყვარს ხოველებს. თუმცა ზოგჯერ ვერ გეპყობს ამას, ბევრი და რატომ ადამიანი უპირატესია, მაგრამ რავი, ჩემი აზრით ყველაფერი გიყვარება უფრო ის. კი, და ამას დავამატოთ ის, რომ ერთმანეთიც უნდა გვიყვარდეს და უცებად უნდა გავფრთხილდეს. ანუ რაღაც საქმეს რომ შეიყვარებს, ხო, მაინც არ უნდა დააზიანოს. შეიძლება იმას აქვს განსხვავებული აზრი, მაგრამ აუცილებლად სიყვარულით უნდა მიუტკე და სიყვარულით უნდა შეაცვლევინო ის აზრი, რაც გააჩნია, თუ შენ თვლი რომ არასწორია. მოკლედ, წარმატებები დედამიწელებს, პატარა თაობას და იმ თაობას, რომლებშიც დარჩა ბავშვი და იმედია დიდი ხნის განმავლობაში გახვებათ, ხო? კარგ დასვენებას გისურვებთ, ელენე, მოხარული ვარ რომ გაგიცანი. ალბათ მომავალში გვეწვევით სხვადასხვა ინტერესებით, გელოდებით, მოგეწონა, ხო? ალბათ იმედია ისეთი რაღაცნაირი არისო, როგორი წარმოსახვა შეიძლება ქონოდა. არა, ისეთი მოგეწონა. ანუ გვეწვევით მომავალში. შენივრად გააცნობიათ. არა, შენივრად გააცნობიათ. გადასარევია, მოკითხავ დედამიწელებს, სალომე, კარგ დასვენებას გისურვებ და სხვადასხვა იდეებით, მოხატული ქოთნებით, უფრო მეტი სილახით დაგალოდებით უკვე სექტემბერში, ხო? კი, სექტემბერში. შემოდგომაზე, რომ სეზონი, რომელიც ალბათ განსაკუთრებულად უნდა უყვარდეს ხო მცენარების მოყვარულებს. კი, თან ლამაზია. ჩოლებრივი ფერები. ლამაზია ძალიან ბუნება და მე ალბათ მომავალში გეწვევით უკვე ბავშვად დარჩენილ დიდ დედამიწას. არავია, მე ამონებით გავიცნობ მათ. კარგია, როცა ეს ემოციები დიდი ხნის განმავლობაში გაყვება ხოლმე და ყოველას ვუსურებ, რომ ბავშვობა გაახანგრძლივონ როგორმე საკუთარ თავში. მუსიკაზეც მითხარი ვიძრე დაგემშვიდობები. კლასიკა გვაქვს, როკის ბალადები, რას ასმენი ხოლმე. ძალიან ბევრი მონაცვლეობით ხდება ეს ყველაფერი. ანუ იმიტომ რომ ბავშვს არ მობეზრდეს, მაგალითად ახლა შეიძლება როკს ვერ მოუსმინოს ბავშვი. ზოგიერთი 3 წლიდან და არის ჩვენთან ბავშვები და ნუ ყველაზე პატარა დედამიწელი 3 წლის არის? 3 წლის. კი, 2 წლის და 8 თვის იყო. ყველაზე პატარა და მშვენივრად მოხატა ქოთანი, მიწაც მშვენივრად ჩვენთან ერთად შეაზავა და ასე რომ არანაირად არ არის, მე მგონი პრობლემა რა ვიცი, პატარა ასაკის ბავშვები. ანუ ყველაფერს ნენელა ვწმუნდები, როცა გაკვეთილებს ატარებ და ხვდები რა, რომ რაც გეგონა რომ არ მოხდებოდა და ვერ იქნებოდა. სწორედ ის ხდება. ხო, სწორედ ის ხდება და სხვათაშორის გერმანელი სტუმრებიც მყავდნენ და მაგ დროს ცდილობდი რომ ქართული მუსიკა ჩამერთო და ქართული კლასიკური მუსიკა. დები იშხნელები მქონდა. დარწმუნებული ვარ, მათაც ეცოდინებოდა და რაღაც კოთხით ვერ გავაოცებდით. ხო, ალბათ. ფიქრობ რომ ძალიან მოეწონთ. არა, კი, მუსიკაც, იმიტომ დედა ეხა ქართველი იყო და თავისთავად, მაგრამ ძალიან მსურდა რომ მაინდამაინც ქართული მუსიკა ყოფილიყო და ბავშვებიც მოეწონათ, მოკლედ, ქართული მუსიკის ფონზე ხატვა. გადასარევი. ისე მსუბუქი როკი. რატომაც არა, კლასიკა. კი. გადასარევი. ესაა ბავშვი საყვარელი სიმღერა. მოკლედ, გოგონებო, დაგემშვიდობები დღეისათვის, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად დროებით.
კარგად დაისვენეთ და მოკეთ ბევრი დედამიწები უნდა იყოს. თუნდაც 2022 წლის 2 აგვისტოს რო შევიკრიბებით, უფრო მეტი ყველა დედამიწები უნდა იყოს. ასაკის განურჩევა. ხო, იმედია პირობები შეგვიწყოს მაგაში ხელს. უნდა შევქნათ პირობები, სხვა გამოსავალი არ არის. მოკეთ, ძვირფასო ტელემაყურებლობა, ჩვენი სტუმრები გახსნან დიდი და პატარა დედამიწები, სალომე ასათიანი და ელენე ჩიტაია. შევისვენოთ რამოდენიმე წუთით და კლავს დომართან ერთად დაგიბრუნდებით ამჯერად დროებით.